მისი აი კონსერვატორიაში მოწყობის პერიოდი არის უკვე 32 წელი, მოგეხსენებათ რომ ეს არის ძალიან ახალგაზრდა ასაკი კონსერვატორიაში სწავლისთვის და ეს 32-34 წლები კონსერვატორიის სწავლის პერიოდი როგორც ჩანს არის დასაწყისი მისი ასეთი დიდებული აღმასვლის. ევგენი მიქელაძე, ეს შედარებით მაშინ ახალგაზრდა მომღერლები მოიწვია კონსერვატორიის სკამიდან, რომ იტყვიან პარტიდან პირდაპირ თეატრში და დაავალა უდიდესი პარტიები ქართული სადეკადო რეპერტუარისათვის. ეს იყო დაისი, იყო აბესალომი და აი მეორე სპექტაკლი დაისისა მერი მიმღერა მოსკოვში ეკატერინე სოხაძის შემდეგ. ...1927 წელს ქართული ხელოვნების პირველი დეკადის მონაწილეთა შეხვედრა მოსკოვში. მონაწილეებს დახვდნენ ლეონიდოვი, მოსკვინი, ნეჟდანავა, ბარსავა, ლევენშევი და ბევრი სხვა მოღვაწე, რომლებმაც სამუდამოდ დაიმკვიდრეს ადგილი საბჭოთა კულტურის ისტორიაში. აი თვითონ ქალბატონი მერი. მოსკოვში ეს გამგზავრება მისი პირველი საკავშირო აღიარება იყო. გახმაურებული გამოსვლა კრემლის სცენაზე, როდესაც უდიდესი რუსი მომღერლები მღეროდნენ ჩვენ მომღერლებთან ერთად სტალინის ეგრეთ წოდებულ ბანკეტზე და ეს სრულიად უცნობი ახალგაზრდა გამოვიდა, იმღერა და აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო იმ ბანკეტზე და დიდმა მომღერლებმა რუსეთის უკვე სახალხო არტისტებმა მიულოცეს მას ეს წარმატება. მერე რო ჩამოვიდა და ასე ასახელა, უკვე კონსერტორიაში კი არ დარჩა, უკვე საოპერო სცენაზე იყო როგორც სოლისტი. ძველად თბილისში იყო ასეთი ჩვეულება, რადიოს ჰქონდა გამაძლიერებელი მიკროფონებით აძლევდნენ ხოლმე კონცერტებს პირდაპირ რუსთაველის გამზირზე, იმ ძველ ერევნის მოედანზე, ეგრეთ წოდებულ პლეხანოვზე, აწ აღმაშენებელზე და საღამოობით ხოლმე, როდესაც მერის ხმა გაისმოდა განსაკუთრებით ამ ლატავრას ლოცვაში, ეს მართლა ხალხი ჩერდებოდა ქუჩაში. ისეთ მე მომსწრევარ ამისი, რომ ჩერდებოდა და სანამ არ დამთავრდებოდა ეს გალობა, თითქოს ზეციდან გადმოღრილი, უგდებდა ყურს და მერე აგრძელებდა თავის გზას მაყურებელი. აი ესეთი რაც საერთო სახალხო მომაჯადოებელი უნარი ჰქონდა მერის სიმღერას და მერის ხმას. ¡Gracias!
როდესაც გავიცანით ვინ იყო მსოფლიოს დიდი ვარსკვლავები, აღმოჩნდა რომ ჩვენი აი ეს ოქროსხანა, რომელსაც კალბატონი მერი ეკუთვნის, იმ ოქროსხანის მომღერლები ტოლს არაფერში არ უდებდნენ და კალბატონი მერის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ აი ჩანაწერები ადელინა პატის, გალი კურჩის, რომ დადოთ მერი ნაკაჩიძის ჩანაწერებთან ერთად, აი ფორას მისცემს მაღალი რეგისტრის ტექნიკურ მხარეში. წარმოუდგენელი, აი ციური ხმით მღერის რაღაც განსაკუთრებულ საკეთებს, რომლის მსგავსი ძალიან ცოტა მოიძებნება საოპერო ლიტერატურაში. ეგეთი სრულყოფილი ჩანაწერები მე არც კი მომისმენია და ეს მაშინ, როდესაც ქალბატონ მერის საერთოდ აზრად არ მოსულია, როგორ მღეროდნენ უცხოეთში და რა იყო ბელკანდო სიტყვაზე. და ეს როგორ მოხდა, როგორ რა რა